გურამ შეულიშვილი, მარინე. მონაწილეობენ: ზინა კვერენჩხილაძე, ლამზირა ჩხეიძე, ლამარა ყარასაშვილი, ნანი ჩიქვინიძე, თემურ ნაცვლიშვილი, დარიჯან ხარშილაძე, ირმა გურიელი, აკაკი ხიდაშელი, ზვიად თავაძე, ცინუკი მესხი, აზან უცუბიძე, კახა გაბელაია, ლაშა მესხი, სლავა ნათენაძე, კორნელი კოკაია. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი, ხმის რეჟისორი რომეო ტერგრიგორიანი, მუსიკალური გამფორმებელი ლალი სეთურიძე. რადიო დადგმა ჩაწერილია 1990 წელს. მოიღეთ მოწყალება. მოიღეთ მოწყალება, მეგობარ. მიეცით კაპიკის საწყალს, ორჯერ დამარხულს და სასწაულით ორჯერვე ცოცხლად ძლივს გადარჩენს. მოიღეთ მოწყალება. ა. მოიღეთ მოწყალება. ადექი დედა. ო, ცირა. უკვე დროც არის ადგომის. რვაზე სამსახური დამეწყება. თუმცა დღეს გვიან წავალ. გუშინ მთხოვე უფროს, შენი გაბა მაქვს დასამთავრებელი. რა კარგია. თანაც მოდაზე უნდა შეგიკერო, წელში ვიწრო, ზევით გამოყვანილი, ამოჭრილი გულით და გრძელი მკლავი სიმსხოზე შემოჭერილი სახელოებით. ერთ საათში ნატა მოიტანს მოდების ჟურნალს. ვიცი, როგორსაც ამბობ. მარინეს რომ ეცვა შარშან, არა? ხო, ხო. ოღონდ ქვევით იქნება გაშლილი. მარინეს კი ქვევითაც მოჭერილი ჰქონდა. ხო, ეგრე ჯობია დედა. მე მოჭერილი არ მინდა. სწორია. ახლავე დავადგავ საუზმეს, პირსაც დაგაფანინე. დედა, დღესაც გაუტანე რა მათხოვარს კერძი, ცოტა რძეთ, ხო? ხო, ხო. დედა, მარინესაც გაუტანე. გუშინაც არ უჭამია არაფერი. აბა რა, ახლავე. არა. აქ მოვიდეს ჯობია. ერთად ვისაუზმოთ. თან ცოტას დაველაპარაკები. იქნება გული გადააყოლოს საწყალმა გოგო. საწყალი გოგო. ოთხი თვე გადის, რაც გიომოკლეს. ჩემი მფარველი. სანამ ის იყო, ვერ ვიმბედავდა ჩემ წყენინებას და ფულიც მქონდა ნათხოვარ ზევით ხუთი მალეთი. სულ ერთად იყვნენ გათენებიდან. როგორ უყვარდათ მათ ერთმანეთი. მგელს და ემსგავს ახლეს გოგო. გრძნობ რომ მსხვერპლს მსხვერპლი მოხვება ზედვე. არ მოასვენებს იმ ბიჭის სული. მიეცით კაპიკი საწყალს, ორჯერ დამარხულს და სასწაულით ორჯერვე ცოცხლა ძლივს გადარჩენილს. დილამშვიდობისა, ქალბატონო. ისევ შეწუხდით ასეთი უღირსისათვის. ისევ გაისარჯეთ. მადლობთ. მადლობთ. ცირას უთხარი მერე მადლობა. ის არის შენი მფარველი. ნედა ასე ადრესა წავიდა ის გოგო. თანაც სუმშიერი. დილით გავიდა აქედან. მარც კი შემოვხედა. უწინ კი სულ მესალმებოდა. სანამ გიო იყო ცოცხალი. ახლა ვერც კი მამჩნევს. რაღაც ცუდია მაგის თავს. რამე არ მოუვიდეს, რამე. მეტის მეტად დარდობს. არც ეგრე ვარგა. დარდისაგან კაცი უმეტესად კეთილი ხდება. გულის ხმიერიც. თუმცა ვინ იცის? ეგ კი დარდს არ გავს. დასუსტებული
ნერვების ნაყოფს. ასეთი სახე მარინეს რომ აქვს, არც კი მინახავს ჩემ ცხოვრებაში. ღმერთო. ღმერთო შენ უშველი ყველა ცოდვილს. გმადლობთ, დედიკო. რა გემრიელია რომ იცოდე. არა, ასე მარტო შენიცი საჭმლის გაკეთება. რომ იცოდე რა კარგი იყო, დედა. აბა ნახე რა გასინჯირა, დედა. აი ეს გასინჯირა. მართლა, მართლა მშვენივრად გამომსვლია. აიღე, აიღე კიდე. არა, არა, დედა, მარინე შეუნახე რა. არ არის სახში, დილითვე წასულა. მაშინ იცი რა, თბილად შეახვე. ან მე გაუცხელე რა, დედა. შეიძლება საღამომდე არ მოვიდეს. ალბათ ახლა უკვე პროკურორთან ზის და უყურებს დაფხვერილი. ასეთი ყოჩაღი თუ იყო არ მეკონა. დედა, მარინე ძალიან კარგი გოგოა. თუმცა შენც მაგას არ ამბობ. ხო, ხო. ეგ ერთადერთია, ვისთანაც ამხანაგობ. ყოველთვის სიამოვნებით ამხანაგობდი. უფრო სწორად, ვინც ჩემთან ამხანაგობს და ვისაც არ წინდები. მაგრამ მაგრამ ბოლოს გიოს ამბის შემდეგ სულ სხვანაირი გახდა, უცხოა თითქოს. ო. კიდევ კარგად არის შვილო. ისყავდა მხოლოდ. არა, დედა. დარძე არ ვამბობ. ღმერთო, ნუ მეწყენ. ე თავისთვის რომ აეტეხა რამე. ისე არ გამეკვირდებოდა როგორც. ოჰო. ძალიან გამოიცვალა. ნუ ნერვიულობ ცირა. შენთვის არ შეიძლება. მე მაგალითად ვერ შევძლებდი მაგას. თუმცა მე არ შეიძლება რომ შევედარო. არა. გამარჯობათ. ო, გამარჯობა ნატა. დღეს დილით გავიგე. იმავას აქ მკვლელს ერთ კვირაში გაასამართლებენ. ივანემ თქვა დახვრეტენ. დახვრეტენ? მარინე უნახავთ პროკურორთან. მერე უმაღლეს სასამართლოში ვიღაც ნაცნობი მიუგზავნია. ახია, რა კარგია. რა არის კარგი? უბრალოდ ღირსია და მორჩა. ეგეთებმა არ უნდა იცოცხლონ. არ უნდა იცოცხლონ, სწორია. ნამდვილად ღირსია დახვრეტის. გიოსამხანაგებმა ყველგან შეიტანეს განცხადება. წარმოგიდგენია, თვითეულზე 100-ზე მეტი კაცი აწერს ხელს, რომ ის დახვრიტონ. ასეც უნდა, სხვები ჭკუას ისწავლიან. მართლა, რა უნდა მეთქვა? ბუაძეროა მომღერალი, სოპრანო. შარშან დაამთავრა კონსერვატორია. იცნობ შენ. ცოლად მიხვება, აბა ვის თუ გამოიცნობთ? კაკკაკ? ა ბუაძე. აх, ვიცი, ვიცი. ნუ ზაკაბორე, ა? კეთო. დროა ერთი. წავიდეთ რა, არ მოდიხა? არა. ჯერ არა, შესვენების შემდეგ მოვა. ცირას კაბა უნდა გამოვჭირა. ამა შუკელზე. ვიზე? შეუძლებელია. თუმცა ზოგს ისეთი ბედი აქვს, რომ ფული აქვს და იცვამენ. ახლა ხომ იცი, ყველაფერი ჩაცმა. ხო და ჩაცმას ფული უნდა. მეც მაგას ვამბობ. ეს ახლანდელები კი მეც აღარაფერს უყურებენ. შენ ახლანდელებისაგან რა გინდა? შენი ასაკისებზე ილაპარაკე. То есть ჩვენი. შენი და ჩემი, არა? Не так ли, милая? Ара რაღაც ძალიან მაბერებთ. არ ჩვენ დროს იყვნენ. Ой, ну что я говорю? Ахлац махсус. Буду меня жених Жора. Ай, кавалери. Ра ситква пасухи. აბა აცილებელ შილავეკ დრარარარარა. გიცდითა ლანა, შენ დაიწყე, ჩვენ მოგისმენთ, მერე გეტყვით,
მოძახილებს. მე ვიყავი 14 წლის, როცა მომიტაცა ხუჭუჭა გიორგიმ შავი ცხენით ფნელღამეში. წინ ტრამალში გადაშლილი უკან დარჩა ტაბური და მკრთალი შუქი. იჭანეცხენო, ხელი მომმართე ხუჭუჭა გიორგის, გოგო მოიტაცა მან ულამაზესი. ჩემი გიორგის გრუზათმები ახლაც ახსნას. მიწას ჰქონდა მიწის გემო და ნაყოფი სუნი. მე გავძეხი მისი კოცნით. ის კი როგორც ცეცხლის ალი, თივის ზვინში შეტრუსული მზის განთმებით ტრიალებდა გასაშლელად მომზადებულ ჩემს კოკრებში. რა მოყვე? თუმად გესმით, ატამანი. ატამანი. აგერ ბუმბაც, მისი შვილი. აუ. გიორგი. გრუზა გიორგი. გიორგი როგორც ცეცხლის ალში თივის ზვინი იწვის. იწვის და დაიწვა უბედური. თავს დაგვადგნენ. მაშინ გიორგი მოკლა ბუმბამ. მე გადავრჩი. წამიყვანა თავის ცოლად. ჩუ. ღამია. ტაბორიდან ფიქრით ვხედავ გიორგის საფლავს. ბუმბამ კოცნის. საძულველი ჩემი ქმარი. მე ცივი ვარ როგორც წყალში მგუზალი. მიტრიალებს ცხელ დით თათებს გაქვავებულ და გაყინულ ძუძუებში. შორს კი იქით, სადაც მარტო ყორღანია, დიდ ტრამალში, თქეში, ღვარში, გიორგის ლანც თმებს უწეწავს გიჟი ქარი. და იმისი კბილებიდან სისხლის სუნი ახლაც მოდის, ჟინი მიპყრობს. ჭკუას ვკარგავ და ვხელდები, შური, შური, სისხლი მინდა. და ორთითით, ბუმბას ღამით, ორივე თვალს ვუღებ მახლა. ბუმბა ლამაზი. ლამაზი ბიჭი. გიორგი რომ მოკლა, დარჩა უთვალოდ. საწყალი ბუმბა. მკვდარი მკვდარია, გინდ შეიცოდე, გინდა გაკიცხე. საწყალი ბუმბა. დარჩა უთვალოდ. მოდი აქ ბუმბა. ეს მე გიქენი შეუბედურო. ახლა მიყარხარ. მე ვარ ახლა შენი თვალები. მომკალი ბუმბა. გინდა მითხარი. დანასკიშოვი. ბუმბას თვალები ახლა შენ ახარ. იცოდე ლანავ. აი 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 ჰეი ჰეი სანავ ცხოვრობ არ მაჩვენო ღაწზე ცრემლი რომ მოვკვდები არ მიტირო ჰეი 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 უ ჩემო ცხენო სანამ ზივარ მე შენ სურქზე მანამ მინდა შენი თავი ამოდის მთვარე ცივი და ნათელი. მარინეს ოთახის სიბნელეშია. მთვარე ცირას ანათებს თვალებში. ქეთო წვება,
იძინებს. მარინე ისევ ზის გრძელ ფეხებას კამზე. ძალი მთვარეს უღრენს. ოდნავ შეშფოთებული იღვიძებს ცირა. მე ისევ წევარ ჩემ დიდ საწოლში, გამოხვეული თბილ საბანში ვთლემ და ვოცნებობ. თუ არე უეცრად იპარება მკრთალი სხივებით, აღვიძებს ციცკას სხვა ეზოდან კატის კნავილი. ის იშმუშნება, იზლაზნება სმორებს მორებით, კუც იქნებს. უფრო იფხორება გაღვიძებული. იქით ამ ხრიდან კატის კნავილი ისევ მეორდება, ხან მოემატებს, ხან მიწყნარდება. ჩვენ სახლს შორდება და თან ჩემ საწყალ ფისოს იბირებს. მინდა წამოვთქე, გავხედო მაინც, სად წაიყვანეს, საით წავიდა. მაგრამ ფეხები არ მიშვე ბზარა. ეს მე ვარ შვილ. გთხოვთ, არ გინდათ? ეს მე ვარ. ეს მე ვარ შვილ იმ ავაზაკის დედა. მე. ხო, დედა. რა გითხრა? რა გთხოვ? არ ვიცი, ჭკუა მაქვს არეული. დღემდე ვერაფრით ვერ გავბედე აქ მოსვლა. მე შინო და შენი ნახვა. ან როგორ უნდა შემომეხედა შენთვის? დღეს კი აღარ შემეძლო, ვეღარ გავძელი. დედა ვარ, დედა. და მარტო დედობა მომიყვანა. არ მინდა არაფერი სხვა. მე როგორც მშობელი ისე მოვედი სათხოვნელად. არ ვამბობ არაფერს. არა, ვერც აკითხო მის პატიებას. არ შეგიძლია ვიცი. მაგრამ გაიგე, ეგ ერთია, ვინც მყავს ამ ქვეყანაზე. მე მომკლან უთხარი, ეს გული მოკლან. ხვალ თუ შენაჩვენე მის წინააღმდეგ იმას დახვრეტე. ჩემ შვილს დახვრეტენ წამებით, გესმის? მე ხომ ჯვარს ვეცვი. ბედნიერია გიოს დედა. ის საცოდავი ჩემსავით. უცებ მოხდა ყველაფერი და მორჩა. უცებ მოკვდა ის ცხონებულიც. მე კი ალბათ ამაზე მეც სიკვდილიც აღარ მისავს არაფერს. ნუ ჩემო გოგონი, ნუ აჩვენებ. მაჩუქე მისი სიცოცხლე შენი ჭირიმე. მითხარი რამე, დამელაპარაკე, გამლანწყე, გამაგდე, ღირსი ვარ. ოღონდ ნუ დგახარას ეჩუმად. მე აღარ შემიძლია, გესმის? უთხარი რამე დედას, რომელსაც შვილი უნდა მოუკლან, რომელმაც არ იცის ეს, რომელსაც ვერ ეხმარება ვერაფრით. თხოვთ, ამაზე ნუ აღარ ვილაპარაკე. არა, არ თქვა არაფერი. არ გინდა ეს. მე მაპატიე ის უბედური, ის ავაზაკი. მე მაპატიე.
მე კაცის უკვლელი ჩემი მემაპატია. აი კარები. მე შურს ვიძიებ. ვიძიებ. ყველაფერს ვიზავ იმისათვის, რომ თქვენი შვილი ძედ მიაყოლონ. ახლა გათავდა. წადით. მეც აღარ ვიტყვე არც ერთ სიტყვას. აი ჩემი პასუხი. ის მიიღებს ღირსეულ სასჯელს. თქვენ შულს დახვრეტენ. დახვრეტენ, ჰო, ჰო. წადით ახლა, აღარ შემიძლია მეც მეტი. წადით, გესმით? აი კარები, გესმით თქვენ ჩემი, ჰა? არა, მაინც გიკოცნი ფეხებს. რა ვთქვა, მითხარი? სანთლებს დაუნთებ. სანთლებს დაუნთებ ცხონებულს. მე მაჩუქე. გადაასახლონ. სამუდამოდ გადაასახლონ. ოღონდ ჩემმა გულმა იცოდეს, რომ ცოცხალია. ტყუილს ვერ გეტყვით. ხალი. არა. არა. დედა საჩუქე. დედა საჩუქე. დედა. არა და არა. მერთმა დაწყევლა ერთხელ უკვე ეს ოჯახი. ძირშივე წყეული. უძიროდ გამხმარი, უგულო. კიდევ დასწყევლოს და არ გაახაროს ჩემი უსისხლოდ მოკვლისათვის. არ გაგახაროს შენ, ეშმაკი შვილ. ერთი მოკლეს, თქვენ მოკალით. თქვენ ახლა მეორე სურსჭი დახვრეტას. იმასაც დახვრეტენ, მაგრამ იცოდე, ეს შურის ძიება არ მოგასვენებს შენ ყველაზე მეტად. ღმერთო, ისმინე ჩემი წევლა და გადაუხადე ამ უბედურ. მაინც მაქვს იმედი, ბოლომდე რომ არ დაღუპავთ დედის გულს. ში ვინ არის ნეტა ასიადრე? ჩუ იმის დედა. ვისი? შენი მიკვირს. როგორ არიცი? მკვლელის. მოიღეთ მოწალება. ორი ოდკაბეგი თქვენივე გულისად ღირძელებლად. მადლობთ. მადლობთ. დიდი ხანია ის აქ იყო. დიახ, ქალბატონო. მერე? აა თქვენ როგორც იცით, ქალების ამბავი. ჯერ იმ ქალმა წყევლით ამოაკვთო, ძირში მოთხარა. ბოლოს შეეცოდა მარინა. თქვა, ღმერთი დიდია, მაინც იმედი მაქვსო. არ მესმის მაგოგოსი, რა გული აქვს არ ვიცი. შემოცი სინათელა დაფრინა ela nela sherva shoritna teva damazwada ramanela sherva shoritna teva damazwada გამარჯობა, მარინე. როგორ ახარ, ცირა? კარგად. მადლობ. შენ, მარინე, შენ როგორ ახარ? არა. ნუ მეტყვი ნურაფერს. თუ ხათრი გაქვს, გთხო დამიჯერო. აიღე რამე. აგი რაგდევს რაფაზე? მე ხომ იცია, შემიძლია მოგაწოდო. გაუმასპინძლდი შენ თავს, კარგი? დაღლილი ხარ ალბათ, მარინე. ქშია კიდეც. ნუ მთხოვმეც ცირა, არ მინდა. დააძალე რა თავს. საშენლად გახდი. თუმცა მოგიხდა თითქოს. გავამასდი უფრო. მარინე, დაავადმყოფდები ასე უჭმელი, აიღე რამე. კარგი, ავიღებ. აი, აქ ნამცხვარია. აი ისიც აიღე. აი ასე ჩემუკარგო ასე. გაწვალდი ძალიან. მითხარი რა რითი დაგეხმარო.
განა შემიძლია მე რამე, მაგრამ ხო. იცი რა, მარინე, მართლა დღეს ტელევიზორში კინოა. აქ უყუროთ ერთად, ჩვენები არ მოვლენ, დარჩები? ვიცი, რამდენიმე თვია კინოში არ ყოფილხარ. ალბათ არც ტელევიზორისთვის გიყურებია, არა? რა გადის? მეზღვაურები პორტში. კარგი, ვუყურებ. მოდი აქ. ჩამოჯექი. რა მყუდრო შუკაა ჩვენი. ო, ჩქარა გავიზარდეთ. სულ გუშინიყო თითქოს. შენ ურიკაში იჯექი. მე გაგორებდი აქეთიქით. ზოგჯერ გარეთაც გავდიოდი დიდ ქუჩაში. მე დავიწყე სკოლაში სიარული. საღამოს მომქონდა ჩაწერილი გაკვეთილები და ერთად ვსწავლობდით. ყოველთვის ჩემზე ადვილად იხსნომებდი ყველაფერს. აი რა უნიჭო ვიყავი. წარმოგიდგენია, სიარულიც კი მეზარებოდა, მაგრამ მე შემიყვარდა. მე მუსიკა. ზოგჯერ 6-7 საათს ვუკრავდი, სკოლის გაკვეთილებსაც კი ვივიწყებდი. ესე მინდა ახლა კარგად ვუკრავდე. საწყალი დეიდაოლია. ეცოცხლა. მაშინ არ დაანებებდი მუსიკას თავს. ჩემი დედა. თითქოს ახლაც ხედავ საწყალს. რა კეთილი იყო. გამიკეთებდა დიდ თეთრ ბანდს. ო, როგორ არ მიყვარდა ისე მაღლა აწეული თმები. სულ მეჩვენებოდა, რომ ყოველდღე იზრდებოდა ბანდი. დედა კი მომცემდა ხელში შავ დიდ ნოტების შესანახს შოპენის პროფილი ტყდაზე. მომკიდებდა ხელს და მივდიოდით მუსიკაზე. იქ გავიცანი გიო. ისეთი პატარა და ბომბორა იყო ჩემი ბიჭი. მეექვსე კლასში როცა გადავედით, გააგდეს. სულ არაფერს არ სწავლობდა. როგორ დამწყდა გული, ვერ წარმოიდგენ. ვიტირე კიდეც ისე ვიყავი შეჩვეული მის ნახვას. ამერთო ჩემურეებს ვიგონებ. როგორ მციამონებს თან ვერ წარმოიდგენ, როცა უყვები პატარაობის ამბებს. მგონია რომ ის ცოცხალია. ასეც არის. სანამ არ მივალ იმ მასაკამდე, ჩემი მოყოლის დროს მაინც სულ ცოცხალი იქნება. ხო. ხო, მომაგონდა. თავი მტკივა, იმდენი მიფიქრია ამაზე, რომ მეჩვენება თითქოს მავიწყდება. ბევრი დრო გავიდა მას შემდეგ. მე დავამთავრე იმანაც. ჩვენ ერთმანეთი შეგვიყვარდა. მაგრამ არაფერი არ გამხარებია ისე გულწრფელად, როგორც გაგდებული გიოს ჩუმად მოსვლა მუსიკალურში. მაშინ დედა უკვე მარტოს მიშვებდა. თანაც სწორედ იმ დღეს ბანტი არ გამიკეთა. ყვითელი მოჭერილი გეტრები მეცვა, მაღალყელიანი ფეხსაცმელები, შავი სწორი კაბა. თან ხელში, რაც ყველაზე ძალიან მიხაროდა, დიდი საქაღალდის მაგიერ, პატარა მრგვალად რომ მიღება, ისეთი ნოტების შესანახი მეჭირა. ყველაფერ ამას გრძნობდი ისე აშკარად, იმდენად ნასიამოვნები ვიყავი ჩემი გარეგნობით, რომ პირველად გიოს დანახვა არც კი გამხარებია. თითქოს ასეც უნდა ყოფილიყო. მხოლოდ კიბის ბოლოს, სადაც ის იდგა, ვიგრძენი, რომ სახე გამიჩერდა და გავწითლდი. ამაყად წავედი პირდაპირ. მე თვითონ არ ვიცი რატომ, არ მივედი, არ დაველაპარაკე და უხმოდ ჩავუარე. დიდი ხანია ბანტი მოიძრე, მომესმა იმისი ხმა. მერე რაღაც ჩაუსტვინა თავისთვის. მე ძალიან გაუბრაზდი. თან სულ ვფიქრობდი, იქნებ ჩემი ბრალი იყო და იმიტომ მომაძახა ასე, რომ არ დაველაპარაკე. სულ შეუმჩნევლად მესიამოვნა კიდეც, რომ ასე გაბრაზდა ჩემი არ დალაპარაკების გამო. ყოველი შემდეგი დღე მახსოვს თითქმის. ერთი თვეც არ იყო გასული, რომ დედა მომიკვდა. საწყალი დედა სულ ტიროდა სიკვდილის წინ, მე კი ვუყურებდი გაკვირვებული. დილა იყო მაშინ. მეორე დღეს ფანჯრიდან დავინახე გიო. ის იდგა იქ ბოცთან და დანით ჭრიდა რაღაცას. მე ცრემლიანს გამეღიმა, გულზე მომეშვა. მაგრამ მამახალმა შეგრძნებამ თითქოს უფრო მატკინა გული, უფრო შემეცოდა დედა და ავტირდი. მეორე დღეს სამი ბიჭი მოიყვანა და მოვიდა.
მე ველოდი სულ არ გამკვირებია მისი მოსვლა. ახლოს არ მივედი, გარშემო ხალხი იყო და მეუხერხულა. აგერ მარინეს სკოლის ამხანაგებიც მოვიდნენ და ატირა კუბოს დეიდა ჩემმა. მიდი, მიდი, მითხრა ბიძამ, მაგრამ მე არ წავედი. როცა ისევ გავხედე იქით, ჩუბი იყო გახურებული. გიოდა მისი ამხანაგები სეირის საყურებლად მოსულ ბიჭებს ცემდნენ. ისინიც გარბოდნენ, ქვებს ისროდნენ. მახსოვს, ჩვენი ფანჯარა ჩაამტრიეს. ო, ვიცი რომ გახსოვს. მარტო შენიცი ყველაფერი ჩვენი და გამიგებ. შენთან მეჩვენება რომ ის ცოცხალია. როგორ ვიტანჯებოდი მასთან ყოველი დაშორების დროს. ჯერ კიდევ მაშინ ბიძასთან რომ გადამიყვანეს დედის სიკვდილის შემდეგ. და გიოს ვეღარ ხედავდი. გავიდა მთელი წელი მეტიც. აღარ მინდა. არ შემიძლია მეტის მოგონება. გამიგეცი რა, გიო მოკლეს. მოკლეს, ო, მოკლეს. მოვიდა, გითხარი კიდევ. ო, რას გეუბნებოდი. ეცი ვინ მოკლა? ვიღაცამ, ო. ვიღაცა, ცხოველმა, არაკაცმა, ახლაც მაკანკალებს მას რომ ვიგონებ. ხელ მხრებში ჩამჯდარი თავი, მწვანე თვალებით, პატარა ჭროღა, ქერა, ჩოლკით. ყველაფერი ერთ წამში მოხდა. მოვდიოდით ერთად. როგორ დაუძახა, აღარ მახსოვს რატომღაც. ის ვიცი, ისინი გვერდზე გავიდნენ. მერე ის გაიქცა. მე ვერ გავიგე რა მოხდა. როცა მივირბინე გიოსთან, წელში იყო მოხრილი. მე გამიკვირდა, ხელი მოვკიდე, ის სულ მოეშვა. აღარ შემიძლია რომ გადავუხადო. თქვა თითქოს თავის მართლებით. მერე კიდევ უფრო დასუსტდა. მოეშვა. სულ მოეშვა და გათავდა ჩემი ბიჭი. დაწყნარდი მარინე, დაწყნარდი. ჩემო კეთილო. კეთილო. არ არ მინდა ვიყო კეთილი. იცი რა იყო დღეს? 4 თვის შემდეგ ნახე ის მწვანე თვალები. არავით არის სინანული. არც მონანიება არ ეტყობოდა სახეზე. თუმცა ჩემთვის სულ ერთი იყო. გამომიძახეს. ხალხი გაიყო. მე ვერ ხედავდი ვერაფერს იმის გარდა. პირდაპირ იჯდა მელოტი მოსამართლე. იმაზე გადავიტანე მზერა. კიდევ ერთხელ მივიხედე ბრალდებულთა სკამისკენ და დინჯად. ოღონდ ერთი სული სამოთქმით ვთქვი. აი ამ ბიჭმა მე მისი სახელი და გვარი არ ვიცი. მოკლა დანით და წინასწარ განზრახვით, რადგან ვუყვარდი მე. მე კი მას რამოდენიმეჯერ უარი ვუთხარი. ეს არის და ეს. გამოუბრუნდი. ის წამოიწია. სახეზე წამომახურა. ხოლოდ ახლა შევხედე პირდაპირ ხალხს. გავბრუდი სიზმარივით მესმოდა ხმები. კახპავე შმაკი შვილო დაწყევლილო. პირველად არაჩვეულებრივად სიამოვნებდა მათი ლანძღვა. გრძნობდი რომ სწორედ ის გავაკეთე რაც უნდა მექნა. თავისუფლად ვიგრძენი თავი. ამაყად ძლიერად. აქეთ ამ ხრიდან გიოს ნაცნობები მიყურებდნენ გაბწყინებული ნასიამოვნები თვალებით. ოჩახ მარინე მითხრა კოტემ გიოს ძმაკაცმა. რაღაც არ მესიამოვნა მის ქებაში. ისეთი რამე რაც არ გამიფიქრებია როცა მლანძღავდნენ. სწრაფად წამოვედი პირდაპირ აქეთ. რა დრო არც კი ვიცი. იქ ალბათ კიდევ გრძელდება სასამართლო. მე რაც შემეძლო გავაკეთე. სხურში მედგა გიოს სიტყვები. აღარ შემიძლია რომ გადავუხადო. მე გადავუხადე. მე კმაყოფილი ვარ. დავმშვიდდი. ნამცხვარსაც ავიღებ, კატლეტსაც, წყალსაც დავლევ. ახლა შემიძლია კიდეც გიო ვიგლოვო. ძველი ამბებიც მოვიგონო. მართლა ვინ იცის როგორი მოსავლელია მისი საფლავი. ჩემი ბიჭი. და საფლავების შემდეგ აღარ ყოფილარ იქ.
თავი ფიცე სანამ მისი მკვლელი ცოცხალი იყო იქ არ მივსულიყავი. ახლა წავალ. ხოლო ალბათ მიუსჯიან. სამი დღის შემდეგ მორჩება ყველაფერი. მაშინ. მაშინ რა იქნება, მარინე? არაფერი. იმ ბიჭს დახვრეტენ? აღარ იქნება არაფერი, დარდის მეტი. როგორ დახვრეტენ, იცი? გავიგე. გაიყვანენ ჩუმად. სამი დღე სიკვდილის მოლოდინში ყოფნის შემდეგ და დაახლიან კეფაში. ნელა დახუჭავს და უხამხამებლად წვანე თვალებს. ნეტა შემეძლოს რომ ვუყურო. ამერთო ჩემო, რას ვამბობ? ხო, ნეტა შემეძლოს. ხომ ხედავ გიჟი ვარ. სისხლის მსმელი და ეს მსიამოვნებს. გესმის შენ ჩემი. თქვი რამე, თქვი. მარინე, მართლა უყვარდი იმ ბიჭს? არა, არ ვიცი. თუმცა რა მნიშვნელობა აქვს? არა. არ ვიცი, მე ვიცი რომ მარტო გიო არ იქნება, მკვდარი. არ იქნება მარტო კაციცივეში. თქვი ცირა. ხო კარგი ვქენი, ხო გათბება გიო, ისიც რომ ჩავა იქ. ხომ ვარ ღირსი გიოს რომ ყარებოდი. მეც ყარებოდა, თქვი ცირა. ისთო ჩემო. მეშინია, შენ რომ გიყურებ. მარინე. ნუ თუ შენ ტყუილი თქვი. ტყუილი. უნდა დახრიტონ კაცი, ვისაც არც კი იცნობდი. არ ვიცნობდი? იმან მოკლა გიო. რატომ? ჩემთვის სულ ერთია. არც კი ვიცი, არც მინდა ვიცოდე. იმან დამტოვა მე ასე ნახევრად გიჟი. ტყუილა დახრეტენ? ტყუილა? ჰა? კანა ეს ტყუილა? არინე. ნუ თუ ეს შენ ახარ. მეშინია, მარინე, რომ გიყურებ და ყველაფერი ეს შენ გააკეთე? შენ? რომელიც ორიოდე წუთის წინ ასეთი ნაზი. კარგი იყავი, მე ვიცი. მე ვიცი, არ არის ის ხალხი მართალი, რომლებიც ამბობენ შენზე, მარინე, უგულო გოგოაო. თუმცა იმ ბიჭის დახვრეტა ძალიან სიამოვნებთ. ხო, მარ ახა შენ უგულო. მარინე, მითხარი, ჩემო კეთილო. ხომ არ არის ეგ სწორი? სწორია. ტყუილია, მარინე. ტყუი. შენ კარგი გოგო ხარ. აი, უბრალოდ არ გესმის, რას აკეთებ. შენ არიცი რა არის სიკვდილის მოლოდინი. 1000ჯერ უარესია, ვიდრე თვით სიკვდილი. შენი სიტყვებიდან უფრო კარგად გრძნობ, რომ ისე მოვიქეცი, როგორც საჭირო იყო. გამიგდე ყური. ნუ ვარ იტყვინ ურაფეშს. შენ ეგ არიცი. მე კი ვიცი. აქ ამ ლოგინში ბევრ ისეთ რამეს გრძნობ, რაც თქვენ არიცით. ის არ გხვდებათ ყოველდღე ქუჩაში, სადაც შეიძლება თუნდაც ბევრი ხალხის დანახვით გული გადააყოლოთ დარდს. აი აქ კი სიმარტოვეა. აი ყველაზე ცხელ დღეებშიც ცივა და მეშინია. არ გეგონოს, მარინე. არ გეგონოს, თავს გაცოდებდე, მაგრამ მინდა რომ მომისმინო. შაშანწინ შემოდგომაზე შენ ჯერ კიდევ ზღვაზე იყავი. გავცივდი ორ პირქარში. ჩემთვის გაციებაც კი არ შეიძლება. ამდენი წოლით დასუსტებული ორგანიზმი ვერ უძლებს. გამირთულდა, გადამივიდა. ფილტვებში ყურებზე მოიწვიეს კონსილიუმი. მე უგრძნობლად ვიყავი, ახლაც არ ვიცი. არ ვიცი, მომეჩვენა თუ მართლა უთხრა ექიმმა ბიძა ჩემს. სამ დღეს თუ იცოცხლა, დიდი რამ არისო და წარმოიდგინე. ის სამი დღე ამ სიტყვების გავლენით. არავინ არ დატანჯულა ალბათ. ისე როგორც მე. მაში. ისე არასოდეს არ მომდომებია. აი თუნდაც როგორც ახლა ვარ. აი ნახევრად მკვდარს. მე ყურებინა. ცარიელა კედლებისათვის როგორც მაშინ.
აი ყველაფერი ეს მართლა იყო. მითუმეტეს რომ ჩემის თანავად ყოფისათვის, რომელიც მიწაზე ცალი ფეხითაც კი არ ადგას. სიკვდილი არ უნდა იყოს ძნელი, მარინე. ამ შეგრძნებას უწებ სიკვდილის ჯობია. შენ არ იცი, მარინე. შენ არ იცი, თორემ არ შეიძლება შენისთან ამ გრძნობიარე გოგო ამას ვერ ხედავდეს. არ იცი, შენ დამიჯერე, გამიგონე, რა შვრები არ გესმის, არა. მერტო ჩემო, მარინე. მარინე მოდი გონზე. გთხო, მარინე. მოდი გონზე, მარინე, თქვი მაინც რომ შენ არ ახარ ასეთი, მარინე, თქვი, მარინე. მე მამტყუნებენ. შენ მამტყუნებ ცირა. მე არ ვიცი რა არის სიკვდილის ლოდინი. შენ კი იცი რა არის სიყვარული. რაგან ვიცადე მე ამ 4 თვეში რა იყო ჩემთვის გიო. თქვი იცი რა არის ბიჭის სიყვარული, ოღ მერტო ჩემო. მე არა მე სულ სხვა ვიფიქრე. ცირა. აპატი. მარინე. მარინე. მესმის ახლა. მესმის შენი. როგორ შემეძლ გამტყუნებ, მარინე. რა დამნაშავე ვარ შენთან. არ არის შენი ბრალი, მარინე. ეგ არის ალბათ სიყვარული. ხო. ეხლა მესმის. ეხლა მესმის. მე საწყალს. ხო. ხო. არ არის შენი ბრალი. და აღარც მესმის მე აღარაფერი. ში დღეს ნახავთ გადაცემას სიკლიდან მეზღვაურები პორტში. დიდო მერტო. რა დაგიშა? რატომ არ მომკალი ჩემ სოფელთან, სადაც დავკარგე ორივე ფეხი, ჩემი კაცობა, სადაც დავკარგე სიხცხვილის გრძნობა. მაგრამ რას ვიზ ეს არის ბედი. ანუ პროფესორეთ უბედურება. და მე ნუგეშად ისიც მეყოფა, რაც გინდა იყოს. ცუდი ცოცხალი კარგ მკვდარს ჯობია. რა მკვდრო ქუჩა? რა კარგი აქსერნობა. თანაც დღეს გრილის აღამოა. გუშინ კი ცხელოდა. ოი. რამდენი ოფლი მქონდა. ნეტა რა ქვია ამ ქუჩას? შუკა. ო. შვენიერი სახელია. ქუჩას ეძახიან შუკას. კუჩი შუარას იმყუდროვეა. არც წავალ იქით. თავი ამატკია მანქანების ხმაურმა. ღმერთო დიდებულო. ნამდვილად მაჩვენებთ ჩემ ბიჭს. ვხედავ. ვხედავ, ვხედავ. ოი. პატარა. აქედან ცილის აჩანს. არა, არა. მათ ვერ მოვალ. ჯერ არ გაზრდილა. მეშინია ხერხემალი არ ვატკინო. ეს იმიტომ რომ ძუძუ დამიშრა. საწყალი ბიჭონა. როგორ არ გავს ჩემ შულს? თან ვიცი რომ ის არის. ახლავე გენაცვლოს დედა, ახლავე მოგიტანდრძეს. აი ხელის გულით აღარ გინდა.
ну то ასე უცებ გაიზარდე. რომ დენახარ უკვე? ოღონ ხომ გეუბნები ექჩანთა ნუ გაქვს ეგრე მხარზე გადაკიდებული. დაიჭირე ხელში როგორც წესიერ ბიჭს შეეფერება. ასე კი მარტო ქუჩის ბიჭებმა იციან გადაკიდება. ახლა წადი. დაგაგვიანდება. მოჭა, მოჭა, მოჭა. ეგ სისხლი რაღა. იჩხუბე? ძალიან გცემეს. მართალი თქვი? ხომ არ მოგკლეს? არა. ვიცი, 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 ვიცი. ჩუმა დაიბანე პირი. მამამ რომ არ განახოს, მეორე დახარ კაფეთო. არა გწვენია. ყველა ცუდი გონი ხარ. მარტო მე ვიცი. მარტო მე ვიცი რომ არა ხარ ცუდი. ნაზი და კარგი ბიჭი ხარ. ისევ მისდევ კატას. რა დაგიშავა? მოუკვდი თეთას. თეთას მოუკვდი. ეგ სიტყვა აღარ თქვა მეორედ. აბა, აბა. აბა შენ თვითონ თქვი. რა სიტყვა სიკვდილი? იმიტომ ბრაზობენ შენზე სკოლაში. მე კი ვიცი, შენ არ ახარ ცუდი. ყველას გონია რომ კატებს დასდევ და კლავ. წასვლა მოგინდა თანაც? კარგი. მე ვარ სარგეთყვი. არ მინდა გაწყენინო. ოღონდ ჯერ მოდი დაივარცხნეთ მა. აი ასე უკან. ნუ ჩხუბობ, ნუ ხუჩობ. ერთ საათში მოდი იცოდე. როგორ ვირბის? რა გაუგონარია? თმა კი მაინც არ დაივარცხნა. ჩუჩუ. ჩუმად არ გაიგონოს. საშილად არ უყვარს რომ იმაზე ლაპარაკობენ. მე კი მეპატიება. მე მეპატიება დედა ვარ. ჩუ. იმან არ გაიგონოს. მისმინეთ? შარშან სოფელში იყო ეგ. წელი არ დამავიწყდება. როგორ გრილოდა. ჩვენ სახლი ქონდა ახალ გორასე დიდი გაშლილი მუხების ქვევით. იქ ცივწყაროში სულ ყოველ დილით ჩემი ბიჭუნა ტანსი ზელავდა. მე მირბოდა სათამაშოდ ბიძამისმა რომ გაუკეთა იმ შვილვისარი. ეს როდა ჩიდებს და ხმლით დაზდევდა დიდკუდა კატებს. მე სულ ბრაზობდი, სხვებიც ჯავრობდნენ. მაინც მიყვარდა. მე პატიება არა. მე ხომ დედა ვარ და კარგად ვიცნობ. ერთხელ დინარის პირას ბიჯეკი ადიდებული და ამღრეული მოდიოდა მაღალ მთებიდან. დიდი და შავი ღრუბლის ლაქები გადადიოდნენ წყალზე ზევიდან. ის იყო წვიმა წამოიწყო. ცოტა შემცივდა. გვერდიდან უცებ გავიგონე რაღაც ხრიალი. ბუჩქთან ჩემს უკან ვიღაცა გლეხი ურემს ტვირთავდა მრგვალი რიყის ქვით. ახლაც არ ვიცი რა დააშავა. თვალთა ხუჭულმა პატარა ფისომ რომელიც იქვე ზეზე თბებოდა მან ხელის ტაცა შუა მორევში გადაისროლა. ცრემლით გამევსო მაშინ თვალე. ის გაიჯგიმა, გაიცინა უკნური გლეხი. თავს იწოლებდა, ეტყობოდა თავისი ქცევით. ო ღმერთო ჩემო, ნუ გამახსენებ ჩემი ბიჭუნა ამოსვრილი მხარზე მშვილდისრით. გადმოხტა ტყიდან, წყალში შევარდა. ერთი შემკივლე მისი ცქერა მე არ შემეძლო. ორა სუსტი ვარ რომ ვერ შევძელი. როცა გონს მოველ ჩემ წინ ფერდაზე ეგდო ის კნუტი. ჩემი ბიჭუნა კი ისევ მარტო მიდიოდა თავისთვის ტყისკენ. მერე წავედით, სულ გაწუწული იყო ბიჭუნა. ა? ო, რას უყვებოდი? ა, წავედი. ო, თავი. ღმერთო მომაგონე. სად გაჩერდი?
აქ ამ ადგილას ახო მახსოვს ხო აქ ცხოვრობს აქ გადმოსახლდა ახლა მგონია თან როგორ გაიზარდა მართლა რომ იცოდეთ გუშინ რა მოგვივიდა რა კარგი იყო გუშინ ბეთზე ყველა კეთილი ხალხი ნახე რამდენი კარგი თქვეს ჩემ ბიჭუნასზე ტაშიც კი დაუკრეს რა მადლობელი ვარ იმათი ეს რა საკავს სათაი კარგამდენი ხალი მე ხომ მახსოვს რომ ბოლოს აქ ცხოვრობდა გონი აქვე მქონდა მეც სადღაც საქმე არა სახლში ვერ წავალ მოვა ის ასე შემპირდა გუში რომ მარტო გაიჭდა გვერდით კი ორი კაცი ედგა თოფებით მე მელოდმა მოსამართლემ თქვა რომ დახურეტენ და ყველა მტაში დაუკრა აკარგია დახურეტა რა ამდენი ხალხი ჩემ ბიჭს უკრავდა ტარს მახსოვს სიხარული ტიკივლე ვიტირე გონიც კი დამეკარგა და მე ცოტა აპტკივდა თავი აი ახლაც მტკივა ახლაც მტკივა ნეტ არ გაივლის ჯობია ჩამოვჭდე იქნებ წავთვლი მოკიდეც და გადაიაროს ხო შეიძლება კეთილო ხალხო ჩემი ბიჭუნა თუ მოვიდეს უთხარით რომ მე ვუცდი კეთილო ხალხო ვუცდი ვუცდი საწყალი ქალი დღეს ხვალ შვილს კარგავს გადაცდა ოჭკუას დიდი დარდისგან მე მისი მესმის ძილინებისა უპედურო ძილინებისა რამემშვიდობის ძილი მისურვეთ სამაგიეროდ ნიღალ თავს მივდებს სადმე კიბეს თქვენ კი იფხისლეთ ხმებს მოუსმინეთ სადაც მარტო ყორღანია დიდ ტრამალში თქეში ღვარში გიორგის ლანც თმებს უწეწავს გიში ქარი და იმისი კბილებიდან სისხლის სუნი ახლაც მოდის ჟინი მიყურებს ჭკუას კარგავ და ხელდები შურს შემიძლია შოხატო სისხლი მინდა და ორთითით ბუმბას ღამით ორივე თვალს ვუღებ მახლა ჩემო ცი ძინათელა დაფრინა ნელა ნელა შერვაშო ძინათება დამაზვადა შენ ვარ შენ ვარ
მარინე. მარინე. შენ კიდევ სახლში ხარ? წადი საბოლოზე. იქ ბოჭკები ამოვიდა გიოსთან. ეხარც კი იცნობ იმ ადგილს. იმის გვერდზე წინ უკან ახალი უცხო საფლავებია. კიდე ემატება. წადი ჩქარა თორემ დაიკარგება. ვეღარ იპოვე. მე აღარ გექნება ადგილი, სადაც უნდა იტირო, იჭდე. ან რას უნდა მოუარო? დარჩები მარტო. დარჩები უსაფლაოდ. კიდეთ გეხარ? რა მოგივიდა? არ შეგიძლია წასვლა? ნუ თუ ასე იმოქმედა იმ ბიჭის დახვრეტა. თუმცა რა იცი, ჯერ ორი დღეა. შეიძლება არც დახვრიტო, შეიძლება იცოცხლოს. მარინე, მარინე ისმინე, გამოფხიზლდი. ნუ თუ გინდა რომ იცოცხლოს, ა? თუ გეშინია რომ გაიქცეს და აღარ მოკლა? არა, უეჭველა დახვრეტე. ის ახლა სულ მარტოა სიკვდილის ჭილთა საკანში. სქელი დაგრეხილი რკინებით ჩაწნული კარების უკან. უზარმაზარი რკინისავე ურდულით და ბოკლობით ჩაკეტილში. იქ სიცივეა, სიჩუმეა, ყინავს. იქ დაგვებიც კი არ დარბია. ის წეს კულაღმა. ქვევით სუფთად დაგვილი მიწის იატაკია. მწვანე თვალები ღია აქვს, ანათებენ, არტირიან. არც უნდათ რომ მოინანიო მწოდვა. შენ რა გაწუხებს? უკეთესი იქაც ეწამება წასავალში. ითვლის წუთებს. ერთი, ორი, სამი. სულ პატარა ხმასაც კი ეპოტინება. აი გაიჩხაკუნა სადღაც. ნუ თუ დრო მოვიდა. ო, როგორ ელის რომ აპატიებენ. თუ არც უნდა პატიება. თვალებს ხუჭავს. მოუჭირა გუგები ერთმანეთს, ტყუილია იქ ცრემლები არ არის. აა, შეეშინდა. ტირილი მოუდა. შეეშინდა, ვაი თუ დახვრიტო. გიგვირს. არა, მაინც ეჭვიეპარება. სანამ ცოცხალი არ შეუძლია თავი მკვდრად წარმოიდგინოს. ისევ ნაბიჯები. მე რეტრიალდება გასახები. ხრიალით ხსნია მძიმე ბოქლომს, იღება კარი. ო, რამდენი ძალა უნდა რომ არ შეიმჩნიოს, არ წამოხდეს, არ იყვიროს. თუ თავი აღარა აქვს არაფრის. ის წევს. ეს მხოლოდ ექიმი. შედის, ხმოცი ჯავს. აბა რა გეკონა? განა შეიძლება ავადმყოფის დახვრეტა, როცა კარგად აღარ ესმის რას უშვები. ჩანმრთელია. მიდი საკიმი, ხვალისეო მოვა. ხომ შეიძლება ერთ დღეში გაცინდეს? ადამიანს სულ წამი ყოფნის, მაშინ წამლებს მოუტანენ, ან საავადმყოფოში გადაიყვანენ სიკვდილამდე. შენ კი გეკონა შურიციე. ხედა როგორ უვლია. ღმერთო ჩემო, რა ვქნა მირჩიე? წადი საფლავზე. ხამე კარგია იქ. გიოსული სამოსული იქნება მაღლა. ის კმაყოფილია. გელის. წადი საფლავზე. არ მიდიხარ? კიდევ დგეხარ გაქვავებული? ო, მაგის მუქეში ეგიშიკარი. დედა. მერე რა რომ დედა? გიში. გიში დედაც დედა. მაგას ხურსლო უკდებ. ხომ ხედავ არც კი ესმის ჩვენ. ზის და იყურება მაღლა. მაგან ცეხანვე გაიღვიცა, გონი აქ მოამისი შვილი. ხომ გითხარი არ არის ჭკუაზე, და ნაკრა უნდა.
გზა აერია და მოვიდა. კადი ფეხაკრებით. ვერც კი გიცნობს. რას უცდი წადიჭკარა, თორემ გათენდება და გიოს ვეღარ ნახა. მოიცა. მარინე. მიდიხარ? სად? გახვალ თუ არა გაიგონებს, ან სად გაექცევი? იქაც ის იქნება იმ ბიჭის სახე, იმ ქალის სახე და იცა, იფიქრე, ჯერ კიდევ დრო გაქვს. დრო? დრო, დრო მაქვს? რომელი დრო? რაღაც არ მესმის. მაცალეთ. ორა საოცრად ნელა გადიან წუთები და როგორ უცებ მირბიან წლები. საწყალი ბიჭი. ჩემი საყვარელი გიო. ეღარც კი წარმოვიდგენ კარგად ცოცხალს. და სულ მგონია რაც დავიბადე მას შემდეგ ასეთი ღვარძლით ვიბრძვი მისი ხსოვნისათვის. რა ბოროტი გავხდი. ღმერთო ჩემო. დავსუსტდი. აღარა მაქვს არაფრის თავი. არც მესმის არაფერი. დავიღალე, აღარ შემიძლია, ნუ თუ ეს არის შურის ძიება. რომ უარესად ვეწამო შემეშვით. მინდა ვიჯდე ასე ნახევრად ძილში. თვალწინ მედგას გიოს სახე. გიო. ჩემი ქოჩორა ბიჭი. მეთო. მომაგონე მისი იერი. არა, არა, ისე უბაცდება სახე. ეს მისი თვალები არ არის. ნუ თუ ისე სხვას ხედავ. ო, ეკერა ქოჩორი შენი არ არის. ნუ მატყუებ. არც თვალებია შენი. წვანე არა გქონდა. ვიცი, ეს მისია, მისი. ო, რა უბრალოდ მიყურებენ ეს წვანე თვალები. ზიზღიც კი არა აქვთ. არც მონანიება. ერთო ჩემო, ისე მშვიდად იყურებიან, ვერც ვაგდებ. იყურონ. იყურონ, ცოტა ხანი გადარჩათ და დაიხუჭებიან. ასევე იყვნენ გიოს თვალებიც. დაიხუჭნენ და ახლა ვეღარ ვხედავ. ეგენიც ჩაქრებიან. დაეკარგებათ სინათლე. ნუ თუ ეგენიც... ა როგორ დავიღალე. აღარ მინდა არაფერი. დამასვენეთ გესმით ჯუმად. აქერ დედამისი. გაიღვიძა მგონი აქეთ მოდის. ნუ გეშინია, ნუ სწორედ ახლა ვიყავი მე მასთან და გავახვიცე. შვიდობა ამოთახს. იციქ ჩემო გოგონა. ფერი აღარა გაქვს. რა მოგივიდა მითხარი? მართლა მინდოდა გამეგო, ჯერ არ მოსულა ჩემი ბიჭი. დაწყნარდი კენაცვალე მოვა. სწორედ ახლა წამთვლიმა. ძილში მოვიდა უცნობი, ულვაშა კაცი და თქვა. მარტო მაგ გოგოს შეუძლია შენი ბიჭის მოყვანა. მე ხომ გუშინაც გნახე. მოიგონე? მოიგონე. ჩემი ბიჭი მარტო იდგა. იმდენ ხალხში მერე ტაში დაუკრეს. გახსოვს? გახსოვს? გახსოვს. აი. მახსოვს. გახსოვს. ხალხი და ყველანი მემიკრავდნენ ტაშს. მთელი დარბაზი. მთელი გზა. ის ხმა ახლაც. ტაში, რომელიც მე დავიმსახურე მხოლოდ კაცის მოკვლისთვის. ეს მემიკრავდნენ ტაშს. მე გავაკეთე ეს. იმ ბიჭს დახვრეტა, მიუსაჯეს და ამით დავიმსახურე ტაში. აბა? აბა? ღმერთო ჩემო, ნუ თუ ეს შენახარ მარინე. მარინე. შენ კაცის მკვლელი? მითხარი, ჩქარა, ჩქარა.
უმტანჯავთ. რახმებია. რახმებია ყურებში მიდგას თუ მეჩვენება, რომ გიოც ბრაზობს ჩემზე რისთვის. ჩემო გოგონა, ჩემო გოგონა, წადი და ჩემი ბიჭი მომიყვანე, მომიყვანე. მე კი ცოტას ჩავთვლემ, ჩავთვლემ. ღმერთო დიდებულო, შენ მითხარი, მართლა შენ მიშველი. ჩემო სინათლე დაფრინა ნელა ნელა, შენ ვაშორით ნათება დამაზვადა ლამანელა, შენ ვაშორით ნათება დამაზვადა ლამანელა. რა კარგია, დღეს კვირა, მთელი დღე თავისუფლები ვართ. უჰ, არ გვეკუთნის თუ რასაც ჩვენ შრომო. ხო, ვინ თქვა რომ არ გვეკუთნის? ქეთო, ხომ იცი მე მაგარი ჩაი არ მიყვარს. შენ სუსანა როგორი დაგისხარ? აი, საშვალო. კარგი, კარგი. ახლა ვე მარინეს დაუძახებ. არ არის სახლში. ფეხისმა გავიგე, წავიდა. გუშინ უფრო ადრე წავიდა. სად წავიდა? ალბათ სასაფლაოზე. სხვაგან სად უნდა წავიდეს? ახალი ამბავი ვიცით. მაგის შესახებ სწორედ. ხო, ვიცით. მკვლელს მიუსაჯეს სიკვდილი. მაგრამ ეგ გოგო რაღაც ქაჯი ყოფილა. ჩემი გულისთვის რომ ვინმე დახვრიტონ. გინდა ჩემი ქმრის მკვლელიც იყოს. ამას მაინც ვერ ვიცი. უწინ თავს მოვიკლა. არა, არ შემიძლია. ქალი ქალია, რაც გინდათ თქვით. ორი დამიგდე. ნატა, მე მაგაზი არ ვამბობ. ეგ უკვე მოძველდა. მაგამ ბის შემდეგ ორი დღე გავიდა. აბა რის შესახებ? მარინეზე. რა, კიდე ვიღო რამე? გუშინდილით პროკურატურაში იყო და განცხადება დაწერა. არ ვილაპარაკეო სწორედ სასამართლოშიო. არ არის დახვრეტის ზღირსიო. თან ახსნა განმარტება დაამატა, გული გაუხდათ სუდათ ქალბატონს, რაღაც არეულივით ლაპარაკობდა. ეგ იმა თქვა შიმშილისაგან აქვსო. ამ მისჩვენებას არ იღებენ მხედველობაში. რატო? საწყალი. ადრევე ეტყობოდა რომ აირია. რაც მთავარია კიდევ არ მითქვას. ჩვენი მთავარი მსაჯული გიჟდება მარინეზე. მე ხომ მისი მდივანი ვარ. ყველაფერს ლაპარაკობენ ჩემთან. ჩემი საქმე პატარაა, ვზივარ და სასამართლო ქმებს წერ. იმად გონიათ მარტო ასუებს ვხედავ და ხმარ მესმის. გუშინ კაბინეტში მოვკარი საიდუმლო ლაპარაკს ყური. ჩემი უფროსი ეუბნებოდა თავის ნაცნობს. ერთი ახალგაზრდა ბიჭია. ეგეთი მოხერხებული ყმაწვილი ეშვიათიაო. ხმა დაუწიეს. მაინც გავიგონე. ასე თქვა, ეგ გოგო ჩემი გახდეს და ყველა კაპრისა უსრულებო. დედა, დედა, რა მოსწონთ მაგოგოსი? არ მესმის პირდაპირ. შენ ისევ შენსაც იძახი. მე სულ სხვა არ მესმის. ათო ახლა აღარ უნდა. მართმსაჯულებას ხომ არ შეუძლია ხანასე და ხანისე. არ მე მგონია ღმერთო. ღმერთო შეგწოდე. ბოლო ხანებში მართლა არ იყო ნორმალური მგონი. ოღლად გაზრდილი ბავშვია, თან სულ მარტო ცხოვრობს საწყალი. არა, რაც მართალია, მართალია. ზოგს დარდი უხდება. მაინც რა მოწონთ ასე მისი? ის ყმაწვილი, საჯულის ნაცნობი. თუმცა რა ყმაწვილი უკვე ესე 30-ის იქნება. შეხვედრია მარინეს. ოღონდ არა, რა თქმა უნდა, პირდაპირ არ უთქვამს. ისქვიანი ბიჭია, თან ცდილობს მთავარი მსაჯულის გული მოიგოს. მასია მისი ბედი დამოკიდებული. ერთი კარგი ადგილი გათავისუფლდა და იმას უმიზნებს. ღმერთო ჩემო, ეს რა მესმის? ღმერთო ჩემო, არა.
Ара საწალი გოგო არ არის ნორმალური. მე ნამდვილად დამნაშავე ვარ, მაგრამ რა უნდა მექნა? Ну თუ ჩემი ბრალი არის, რომ ჩემი ცირას ბავშვობის ამხანაგი ასე დღეშია. Ара, მე უნდა მომევლო. წარმოგიდგენია ცირა რომ იყოს მაგის ადგილზე. Ара, ара. შეუძლებელია. ცირა სულ სხვანაირია. მერე სუსანა. ხოლო დღეს უნდა შეახვედროს ვითომ მოსალაპარაკებლად. ღმერთო ჩემო. რა უშველო ღმერთო ჩემო, საიწავიდე რა ვქნა. სინდისმა თუ შეაწუხა ბოლოს. მოატყუებენ. მოატყუებენ. იმას მაინც დახვრეტენ, არ შეუსრულებენ არაფერს. ქეთი, შენ მე დამღუბა. იცოდე რომ გაიგოს სამსახურიდან მომხსნის უეჭველად. რატომ უნდა მოხსნას, რატომ? მიხვდება რომ ჩინა თქვამია. ქეთო. სულ ყვილად რა არ მოაკვირდება. მე მგონი ჩვენზე უკეთ ესმის რასაც აკეთებს. მე თავიდანვე ვფიქრობდი მან რაღაც იმალება. მაგრამ რა თუნდა ყველაფერი ეს არ მესმის. ღმერთო მოწყალე, საწყალი მარინე, მოატყუებენ. ნუ ტირი ცირა. ყველაფერი კარგად იქნება. ახლავე გავიქცევი. ჩქარი შეხება დამკუპა ქეთი. შენ ჩვენს მსაჯულს არ იცნო ქეთი. ცირა გავიქცევი. მარინეს ოთახში ძაღლი ყმუის ხმადაბლა. დედა, რომელსაც მჯდომარეს ეძინა აქამდე, გაღამებული სახით გამოდის გაძეძილი გრძელი თმებით. ერთხანს დგას, ვერავის ვერ ხედავს, და მერე მიდის, იკარგება შუკაში. ნელა მოდის მარინე. სულ ღამდება. მარტო ნათურები ანათებენ. მარინე მაღალ ფეხებას კამზე ზის თითქმის ბნელ ოთახში. საწყალი მარინე. ჩემი თვალით უყურე. ჩემი ყურით გავიგონე. მეორე მხარეს ავგორდი გორაკზე. მსაჯულის სახლში სინათლეენ თუ ფარდის ჩამოფარება დავიწყებოდა. მარინე ჩუმად იყო. თმები ჰქონდა გაშლილი, სულ აწეწილი. წამოდგა ტახტიდან, მშვიდად გაისწორა კაბა და წამოსვლისას თქვა: მე არ ვნანობ. ახლა მჯერა, რომ იმას აღარ დახვრეტენო და გამოვიდა. საჯური იჯდა სავარძელში მოღუშული და წევდა პაპიროს. რადიო ლაპარაკობს ახალი ჰესის მშენებლობის დამთავრების შესახებ. მარინე ისევ ზის გაუნძრევლად თითქმის ბნელ ოთახში. თქვენ მოისმინეთ გურამ შეულიშვილის პიესა მარინე. მონაწილეობდნენ: ზინა კვერენჩხილაძე, ლამზირა ჩხეიძე, ლამარა ყარასაშვილი, ნანი ჩიქვინიძე, თემურ ნაცვლიშვილი, დარიჯან ხარშილაძე, ირმა გურიელი, აკაკი ხიდაშელი, ზვიათ თავაძე, ცინუკი მესხი, აზან უწუბიძე, კახა გაბელაია, ლაშა მესხი, სლავა ნათენაძე, კორნელი კოკაია. რეჟისორი ზურაბ კანდელაკი, ხმის რეჟისორი რომეო ტერგრიგორიანი, მუსიკალური გამფორმებელი ლალის ეთურიძე. რადიო დადგმა ჩაწერილია 1990 წელს. საზოგადოებრივი რადიო.